Crystal Bet ეროვნული ლიგის 33-ე ტურს თბილისის დინამო არენამ უმასპინძლა, სადაც თამაშების ლიდერი ადგილობრივი დინამო ქუთაისის ტორპედო შეხვდა. ეგრეთ წოდებული ქართული კლასიკო ძალზედ საინტერესო და შედეგიანი გამოდგა. მიუხედავად ტორპედოელთა უპირატესობისა შექმნილი საგოლე მომენტებისა, დინამო პირველ ტაიმში ექს ტორპედოელის ლევან კუტალიას გოლებით 2-0 დაწინაურდა. მეორე ტაიმში ტორპედო კვლავ აქტიურად უტევდა და მხოლოდ მატჩის მიწურულს მსაჯისმიერ კომპენსირებულ დროში ერთი ბურთით უპასუხა. გოლი გიორგი კიკნაძის ანგარიშ. Საბოლოოდ ტორპედომ დასანანი მარცხი 1-2 განიცადა. ამ გამარჯვებით თბილისის დინამო კრისტალ ბეთ ეროვნული ლიგის გათამაშების ცხრილის სათავეში გადაინაცვლა, ხოლო ტორპედო ცხრილის მე7 ადგილზე დაქვეითდა და ეგრეთ წოდებულ ფლეიოფის ზონას მიუახლოვდა. მომდევნო შეხვედრას ტორპედოელები უშუალო კონკურენტ გორის დილას 10 ნოემბერს წყალტუბოში მასპინძლის სტატუსით დახვდებიან. და წრიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი თამაში იყო, მოგიგებ ჭირდებოდა. მე ვფიქრობ დამსახურებულად ძალიან მარტივ ვიბრძოლეთ ბიჭებმა გამომავლინეთ ეს მენტალობა, ზინი და მე ვფიქრობ რომ ახლა რომ დამსახურებულად ძალიან მარტივ, მაგრამ შენ ჩემპიონობაზე ნაადრევია, კიდე 3 ტური გვაქვს, რთული 3 ტური და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ ჩვენ ჩემპიონები გავხდეთ წელს. აუცილებლად ავხდებით. ჩვენ ყავს ფეხბურთელები, რომლებიც ამისთვის ყველაფერს გააკეთებენ და რომელ თამაშს ვაჩვენებ, რომ ფიქრობ, რომ მარცხის ხისები არ ვიყავით. შექმნილი მომენტებიდან გამომდინარე არ ვამბობ, რომ დინამოს თამაში არ ვაკმინებ ნამდვილად. რომ ფიქრობ, რომ მინიმუმ პრეს მაინც ვისახმარებით ამ თამაშებიდან და იმ შექმნილი მომენტებიდან. Добро ჩემს ბიჭებს შეეცადა იძალა რომ მათ პრობლემას ავწდეთ და სამ ტური დარჩა და ყველაფერს გავაკეთეთ. ბავშვები დედა დავიწრა. შევიკრებით. არავინ არაფერს არ ელოდებდა. ის დამთავრებამდე უკვე ბიჭებმა ციციანი ყველაფერი, მაგრამ ტურაიმე სასიკეთოდ გაირკვევა და გადაწყდება ერთის წყალობით. ამ შეუწყობს ყველას мотивациისათვის. ახლაები, ნუ, ერთადერთი. მათმა უნდა გამოხატონ კაფიოთ თავიანთი მოთხოვნა თუ სურვი. და უნდათ და ამის შემდეგ ვფიქრობ, რომ როგორც ქუთაისის მერია, ესე ფედერაცია სახელმწიფოს კიდე თვიდა კიდე უმეორებ პირიქით ხელშეუწყობენ ყველაფერს, რომ ყველასთან შეხვედრა უქონა, პირიქით ყველა დაინტერესებულია და ყველა სურვილია, რომ გადარჩეს ქუთაისის ტორპედო. ამ პოზიციიდან საბოლოოდ გამოვიდეთ და რა ვიცი, მე თვითონაც რომ ეს ყველაფერი მალე მოხდეს.